საკლუბო დონეზე აი რა განსხვავება ეხლა გითამაშიათ თქვენ როგორც ფრანგულ რაგბიში დივიზიონებში და ბრიტანულ ლიგებშიც გითამაშიათ უელსში, ინგლისში, იგივე ბრისტოლში, უელსშიც იყავით. აი რა განსხვავება? ვიცი რომ მაინც რაღაცნაირად სხვადასხვა სტილია. ფრანგული რაგბი, ფრანგული შერკინების მომზადება, საფრანგეთში შერკინების მომზადება და ბრიტანეთში. აი თავისებურებებზე რომ თქვათ დაიწყებს და საფრანგეთში, აი სადაც თქვენ გითამაშიათ, აი როგორი იყო? ბევრად მარტივია ყველაფერი, ასე ვთქვათ. უფრო არის როგორი საფრანგეთში როგორ მიდგომა, იცი? ეს არის გასაკეთებელი. და აი ინგლისში ეს არის გასაკეთებელი არა. ეს უნდა გავაკეთოთ კონკრეტულად ესე. ამიტომ ამისთვის თითო ნაბიჯი, თითო მოძრაობა, თითო გადაწყვეტილება წინასწარ არის, ასე ვთქვათ, მომზადებული. შენ არა გაქვს იმპროვიზაციის უნარი, ნაკლებად გაქვს იქ. ანუ ყველა დეტალზე ცალკე მიდის მუშაობა. ყველა თამაშის თითეული კომპონენტი არის წინასწარ მომზადებული და წინასწარ გაწერილი. იქ არ არის რომ ეხა შენ აქ უცებ მოგინდა და აქეთ მხარეს შეუტია. არა, იქ სისტემაში წერია რომ შენ აქეთ უნდა შეუტიო, წინასწარ არის გათვლილი, შენ აქეთ უნდა გააკეთო. დაჟე ბოდიში ჟარგონზე ტერმინის ჩაწოლის მხარეც რაგში რომელ მხარეს ჩაწვევი წინასწარ ეს არის. უფრო მაღალი პროფესიონალიზმი არის, მე ასე ვიტყვი ინგლისში რა. აი ყველა დეტალზე როგორ არის, გახურებიდან რო იწყება ვარჯიში, ტყვილა არაფერს არ აკეთებ რა. იმ გახურების თემაში არის, მაგალითად დღეს თუ შეტევა გვაქვს, იმ გახურების თემაში არის ჩართული აჩქარება, იმიტომ რომ დაჯახების დროს აჩქარება გიწევს. იმ გახურების თემაში არის დაჯახება და სწორი ჩაწოლა, მერე იმას მოყვება ისევ რაქის გაწმენდა, რომ აი გუნდურ ვარჯიშამდე რომ მიხვალ, ეს ყველაფერი უკვე გავლილი გაქვს, ზუსტად იცი როგორ უნდა გააკეთო და უფრო დეტალიზებული არის ეს ყველაფერი რა და ყველაფერს იმიტომ აკეთებ, ყველაფერი საფრანგეთში მეტნაკლებად უფრო აი მარტივად არის რა. მოდი ეს უნდა გავაკეთოთ ესე და იმიტომ არიან მე მგონი ფიჯელები, ტონგელები და სამუელები უფრო მეტი იქით, ხო? უფრო მეტი საფრანგეთში, ხო? და იქით ბრიტანეთში ყველაფერს იმიტომ აკეთებ, გინდაც ის შტანგა, გინდაც ფიზიკა, თუ გინდაც ყველაფერი, რომ რაგბში მოედანზე იყო კარგად. და საფრანგეთში ნელ-ნელა შემოდის ახლა რო ვაკვირდები იქაც რაღაცეები, უკვე გამიზნულად არის და უკვე იმისთვის არის რომ რაღაცა კარგად გააკეთონ და ნუ მე გეუბნები 2006 წელს წავედი საფრანგეთში და 2013-14 შეიძლება მეტიც იქამდე ჯერ არ იყო ეგეთი რამე რომ შენ რაღაც სისტემა მოდი ამ სისტემით ვითამაშოთ. ალბათ ეხლა უფრო არის. ეხლა უფრო არის კი, იმიტომ რომ ბოლოს აჟენში რო ჩავედი, იქ უკვე ძნელი და ისი დავალებდა რა სისტემით უნდა შეეტიათ. იქ იყო ხოლმე როგორ იცი, მხარე ამოვწუროთ ეგ იყო ხოლმე. ხო, ხარეს ამოვწუროთ და მე ხარეს ამოვწუროთ, შერკინებამ უპირატესობა გავაკეთოთ, რაღაცა პიკენგოუები 22-ში შეხვალთ ხოლმე რაღაცა. ხაზ გამო, აი ეგეთი სისტემა იყო. შედარებით მარტივი. ნუ ინგლისში ყოველ გუნდთან ახალი სისტემა, თქვათ, როგორ თქვა, გლაზგოსთან იცი რომ მაგალითად სწრაფი სტადიონია, იმიტომ რომ ხელოვნური მოედანი აქვს და ცდილობდი რომ იმათ სწრაფი თამაში უყვართ და იმ სწრაფ თამაშს არ აყოლილი ხარ, რაც შეიძლება მაგრად შეგენელებ და ამაზე ვარჯიშობდი ორშაბათიდან პარასკევამდე. და აი მაგალითად რო ეთამაშებოდი დრაგონს ან ედინბურგს, ხო? იქ უკვე ვიცოდი რომ ძიმე თამაში წავიდა და ცუდი სტადიონი ქონდა, ტალახი იქნებოდა და იქ უფრო ცდილობდი რომ სწრაფი რაგბი, სწრაფი ხელი ყოფილიყო და. ანუ ყველა გუნდს ისე უდგები, ეთამაშები როგორც მეტეოროლოგიის მიხედვით, როგორც ვიულობს გამოიყენო იმის მინუსები და აი ბევრ რაღაცას უკეთებ ანალიზ და ამის მიხედვით რა, როგორც ხდება. ბევრად მაღალი პროფესიონალიზმია, მარტივად ვიტყოდი მე ესე რა, ინგლისში. არა და იგივე 10